ეს მეგობრებმა გადავწყვიტეთ ქართულ ჯამში ვახოთ როლს და ვხდები რომ რაღაცა სხვა მჭის აი სახში მისვლის მომენტი არ მოხსნის შემდეგ უკვე რაღაცა მეორე თუ მესამე დღეს რეანიმაციაში გამოვიდი კომით 8 წუთიანი კლინიკის პერიოდში ყველაზე მეტი ფენტანილის კვალი აღმოაჩინეთ MDMA-ში, თუმცა რა მარტო MDMA-ში, აი განსაკუთრებით ბოლო დღეებში უკვე ექსტაზებშიც ვიპოვეთ და ნუ ამფეტამინის ჯგუფის ნარკოტიკებში ეხაც ბოლო პერიოდში ვიპოვეთ და ადრეც ვიპოვია ხოლმე და ნუ ძირითადად ამფეტამინის ჯგუფის ნივთიერებებში ვპოვობდით, მაგრამ ეხა ფაქტობრივად რაც კი MDMA დავტესტეთ ბოლო 10-12 დღის განმავლობაში, აბსოლუტურად ყველა მათგანში აღმოჩნდა ფენტანილი. შევიძინეთ ერთ-ერთ სახელს არ დავასახელებ შეგნებულად. შავბაზარზე ძალიან კარგად ცნობილი საიტი არის, სადაც შედიხარ და იგულისხმებ ნებისმიერ ნარკოტიკს. Ну, შევიძინეთ ეს როგორც არის დოზირება, განსაზღვრული. Ისე დავლიეთ, მივიღეთ. ცოტა ხანი გავიდა რა, 20-25 წუთი. ვახოთ როლს. Да, ვხდები რომ რაღაცა სხვა მჭის. Ძალიან ბევრმა ადამიანმა მოგმართა რომ აღენიშნებოდათ ისეთი სიმპტომები, როგორიც MDMA-ს უბრალოდ არ უნდა ქონდეს. Აი თქვენთან ეს პოსტი რომ ნახე, კომენტარებში ხალხი წერს რომ აი სუნით მაინც როგორ ხდები ფანჩი, როგორ სუნით. არა, შეუძლებელია. კიდევ ვიმეორებ, სუნი ძირითადად სუნი შეიძლება გაარჩიო სარაქვია MDMA მეფედრონისგან, ცოტა უფრო განსხვავებული ფერი აქვს. უფრო ნესტიანია და ასე შემდეგ, მაგრამ ამ შემთხვევაში სამწუხაროდ სუნითან რამე სხვა ვიზუალური მახასიათებლით შეუძლებელია მაგის გარჩევა. ის ვერ განსაზღვრავ რა ამის დოზას ადამიანი რამდენი უნდა მიიღო. დღეს შეიძლება რაღაცა დოზა მიიღო და ხვალს თვალით იგივე დოზა მიიღო და მოგივიდეს ეს დოზა. ფენტანილს მაგიტოურებენ ალბათ და სხვა რაღაცას არ ამიტომ რომ ვერ გაარჩეო სინამდვილეში თუ აი რატოურებენ. ხო, აი მან მართალი რომ გითხრა, ლოგიკის პლანა ძალიან მიჭირს, იმიტომ რომ ნუ ფენტანილს გაბერება ვერ მოხდება, იმიტომ რომ თუ გაბერება გინდა შაქრიდან რაღაცა ანალგი დაფუნილი ანალგინი და მას უფრო წარმატებით გააკეთებ ვიდრე ფენტანილი, რომ ფენტანილის ერთი ნამცეცი რომ გააზავო პირობით 20 გრამ MDMA-ში ზუსტად მიიღებ ისეთ კონცენტრაციას, რომ ერთგვარ ანუ ეფექტი გაიზრდება, საგრძნობი იქნება ეფექტი, მაგრამ ეს ერთი ნამცეცი რანაირად გააბევრებს, თქვა 10 გრამს, ხო ესეა. საერთოდ დავიკარგე რა იმ მომენტში, რამდენი დრო იყო გასული, რა მომენტიდან, რა მომენტამდე მეწინა და ასე შემდეგ. თვალი რო გავხსნი, წინ დავინახე ჩემი გორი, რომელიც იყო გადაყირებული მდგომარეობაში სკამზე, რა თვალები ატრიალებული, თავი გადაგდებული. Ну, первый раз გავუკეთე, მივარდი რომ გამომეხიზნებინა რა. საფეში ერთი შემოვაწუნებით. აზე მოვიდა და ყველა გავუფრთხილი რომ არ დაგვეძინა რა. ჩემი ლოგიკით ამას აკეთებენ გამოუცდელი მომხმარებლების მოსატყუებლად და შეცდომის შესაბამისად, იმიტომ რომ როგორ თქვა, ეს ფენტანილის თუ არ მოკვდა ადამიანი, შეიძლება მოეწონოს კიდევაც ამის ეფექტები და აი ესაა ზუსტად პრობლემა, რომ რაღაცა ამ დროს ახალგაზრდები ხშირად ვერა ცნობიერებენ რისკებს, ან ადვილად მიდიან რისკებზე და მოკლედ ჩემი აზრით, მაინც ამ ლოგიკას ვფორმ, იმიტომ რომ ძალიან მიჭირს, იმიტომ რომ რაღაცა თავიანთი ბიზნესი ფუჭდება, ხო, ერთგვარ ну დაუწუნდი რომ სრულიად ფიზელი ვიყავი. ой, ай თვითონ გავიდა რა ორგანიზმიდან ის მოქმედებაც ყველაფერიც. წავიდი სახში, 3-4 საათი იყო სრულიად შემდეგ დალივი. აი სახში მისვლის მომენტი არ მოხსნის. და შემდეგ სახში რომ მივედი, დაუწექი სრულიად ფიზელი, დავიძინე. შემდეგ უკვე რაღაცა მეორე თუ მესამე დღეს რეანიმაციაში გამოვიდი კომით 8 წუთიანი კლინიკური სიკვდილით. როგორც აღმოჩნდა, მე მივიღე ყველაზე დიდი დოზა, როგორც ექიმებმა მითხრეს სისხლში. ეს დოზა იყო, აღემატებოდა ნორმალურ დოზას 10-ჯერ 12-ჯერ. როგორც აღმოჩნდა, ნერვულ სისტემაზე მოქმედებს და ტვინს ავიწყდება უბრალოდ, აი, ბალავურად თუ ვთქვათ, ტვინს ავიწყდება, რომ უნდა ისხოთ.
ნივთები ყოველ განმავლობაში სულ თქვას, სულ უფრო და უფრო ვაჩერებდი. ეს არის ბენეფიციარის მიერ მოტანილი ნიმუში, ეს თავიდან იყო კრისტალიზებული ფორმით, ეხა უკვე დაფშმილია. ეხა ამ კონკრეტულ შემთხვევაში ეს არის MDMA, რომელსაც დავტესტავ ლიბერმანის დასახელების რეაგენტით და იმ შემთხვევაში თუ ეს MDMA-ა, უნდა გაშავდეს. ეხა დავაწყვეტებ ამას და ძალიან მარტივად გავიგებთ, ეს არის თუ არა MDMA. ხო, როგორც ხედავთ, გაშავდა, რაც იმაზე მიუთითებს, რომ ეს არის MDMA. მაგრამ ჯერჯერობით ამ ტესტერზე დაყრდნობით ვერ ვამბობთ, ეს MDMA შეიცავს თუ არ შეიცავს ფენტანილს. ამისთვის სხვა ტიპის ტესტერებია საჭირო. ძალიან გავს ეს ტესტერები, ორსულობის ტესტს ან შარდის ტესტებს, და აქ დატესტვის პრინციპი ოდნავ განსხვავებულია. ნიმუში, როგორც ხედავთ, ძალიან ცოტა არის საჭირო. ეს ალბათ ერთი დოზის მეშვიდედი, მერვედი, ან საკმაოდ ცოტა. ამას ვყრით ჭიქაში და ვასხამთ 5 მილიგრამ მილილიტრ წყალს. და კარგად გახსნის შემდეგ ეს უნდა გაიხსნას ესე კარგად. და აი ახლა ეს არის ამის ინსტრუქცია და ბარი მაქტავდეთ. და ჩხირი უნდა ჩავყოთ ამ სითხეში 15 წამის განმავლობაში. და აი როგორც ინსტრუქცია გვეუბნება, თუ ერთი ხაზი გაიკეთა, ეს ნიშნავს, რომ შიგნით ფენტანილის კვალი იქნა ნაპოვნი, და თუ ორი ხაზი გაიკეთა, ეს ნიშნავს, რომ იქ ფენტანილის კვალი არ არის აღმოჩენილი. აი ხა ჩავყოფ ამას 15 წამის განმავლობაში. ძირითადად ტოვებენ ხოლმე თუ მაინც ვიღაცები იყენებენ. არის შემთხვევები, რომ ადამიანებმა მაინც მიიღეს, ვერ ვიტყვი, ესეთი ძალიან ბევრია, მაგრამ იმის კვალობაზე, რომ სასიკვდილო ნივთიერებასთან გვაქვს საქმე და ერთ-ერთი სწორი გადაწყვეტილება არის ამ ნივთიერების გადაყრა, ამის კვალობაზე მაინც ბევრმა ადამიანმა მოიხმარა. Ну, მაინც შედეგი არის ჩვენ შემთხვევაში ის, რომ უფრო მეტი სიფრთხილით გააკეთეს, უფრო ნაკლები დოზით, მეტი ინტერვალით, ჩვენი თხოვნით ნალოქსონი იქონიეს თან, ჩვენ როგორ თქვა მეთვალყურეობის ქვეშ იყვნენ და თქვა, ანუ მეტი სიფრთხილე გამოიჩინეს, რაც არ არის ის შედეგი, რომელიც ბოლომდე გვაკმაყოფილებს, მაგრამ სულ არაფერს ჯობია. ოკეი. კი, ამან გაიკეთა ერთი ხაზი, რაც იმას ნიშნავს, რომ აქ ფენტანილის კვალი არის ნაპოვნი.